მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს 1 აპრილია, მოტყუება ადვილია, მაგრამ ჩვენ არ გატყუებთ. ჩვენ ვართ რისოლის ავტოგასამართ სადგურთან. მოვედით, რათა გავიგოთ ის თუ რა ღირს დღეს საწვავი და შესაბამისად ხედავთ რომ სუპერი ღირს 4.9 თეთრი, პრემიუმი 3.87 თეთრი, დიზელი 4.53 ევრო დიზელი. შესაბამისად ღირს 4.39 თეთრი, ევრო რეგულარი 3.84 და დიზელ ენერჯი 4.22 თეთრი. ასე რომ თქვენ თვითონ განსაზღვრეთ რამდენი საწვავი დაგჭირდებათ და რამდენს გადაიხდით შესაბამისად ამ საწვავში. ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს.